ნანო მოგესალმები ჩემო კარგო, დიდი მადლობა რომ მოხვედი ჩემთან გადაცემაში. ძალიან გავრცელდა ამ ბოლო დროს იოგა და მოკლედ არის ერთი ამბავი. სიცოცხლის გახანგრძლივება და იოგა. მომიყევი. ახლა ჩემი პირადი გამოცდილებით გეტყვით, რასაც ვაკეთებ და რაც მუშაობს. ვიძინე ბადრე, ვიღვიძებ დილას 5 საათზე. სულ თქვითი ვარჯიშები, შემდეგ სხვათაშორის წყლის პრაქტიკა, მე მაქვს წლებია ზუსტად საუბრებით და დამდგარი წყალი და პირველ რიგში სოციალურ ქსელს ართავ 1 საათი, საათ ნახევარი გაგვიძებიდან, აუცილებლად მაქვს ეს ფსიქოლოგიური საუბრები, შინაგანი დიალოგის პოზიტიური წარმართვა საკუთარ თავთან. ახლა იოგას კიდევ დამატებით რაც შეეხება, აი იოგა მოიაზრებს აზროვნებას, აზროვნების შესახებ, ანუ საკუთარ შინაგან დისციპლინას და მედიტაცია ზუსტად არის აზროვნებითი აქტი და დღეს რაც არის ეს ლოტუსის პოზაში მედიტაცია არის ასეთი ქაოტური რეჟიმის შემდეგ დასვენების კარგი საშუალება. როგორ ფიქრობ, მე მჭირდება იოგა? აუცილებლად. რაში მჭირდება? პატარა დოზით, თუნდაც სუნთქვის ვარჯიშები, თუნდაც სხეულის შეგრძნება. მართალია ვგრძნობ სხეულს, რა თქმა უნდა ვგრძნობთ, თუმცა ეს არის უფრო მეტი სიახლოვე ჩვენ სულიერ და მენტალურ დონესთან სხეულის ეს ასე ვთქვა ჩერწყმა და აუცილებლად დაგეხმარება სიცოცხლის გახანგრძლივებაში. ვიფიქრებ, ყოველ შემთხვევაში მე იმდენად უსმენ სხეულს, აი ერთ პოზაში გაჩერება არაფრით არ შემიძლია. არც მე. არ არის აუცილებელი. აი იმიტომ რომ ნახეთ, მე ვარ მოუსვენარი. სულ ფიქრობ, ყველაზე დიდი დასვენება სად მაქიცით? აი მოულოდნელად რო ადამიანს ახარებ, იმდენად შიგნით მაგ ეს სიხარული რუბრიკა გამოვიგონე. ადამიანი მიდის, ჩვეულ არც ხედავს, მივრბივარ და ვჩუქნი რაღაცას. შოკში ვარდები, ისე მიხარია იმას რო უხ, აი მოულოდნელობის დროს იმხელა ძალას მაძლევს. ყველაფერი მინდა ვსინჯო, ოღონდ ისე ვუსმენ ჩემს გონებას, სხეულს და სურვილებს და ქალბატონო ელენე, საოცარი რამ თქვით, ნებისყოფა. ნებისყოფა მაქვს საოცარი. რომის მოყარეობაც გაქვს. ერთ-ერთი ჩაწერის დროს მზე მაცხუნებს ისე, რომ დარტყმა მივიღე. და ვფიქრობ, რომ მე ახლა არ უნდა წავიქცე, იმიტომ რომ რესპონდენტს ექნება რეაქცია, საინტერესო სწובה და ჩემმა ნებისყოფა და შრომის მოყარეობა. იმხელა გაძლება მომცა, რომ დავამთავრეთ ინტერვიუ, წავიქეცი. სანამ ნანო გამოიცვლის და ჩვენ ვარჯიშს დავიწყებდეთ.